ეს არ არის გადაცემა ყველა მნიშვნელოვან საკითხზე. ეს არ არის გადაცემა ყველა მოვლენასა თუ ფაქტზე. ეს არის გადაცემა ერთზე. კვირის ერთ მთავარ საკითხზე. ერთ მოვლენაზე. ერთ ფაქტზე. მაგრამ ორ მხრივად. ორ წყაროსთან გადამოწმებით. ორი ინტერვიუს სახით. ჩვენ თქვენთან მოგვაქვს განსხვავებული აზრი. მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა რომ გამონახეთ დროში ჩვენთან შეხვედრისთვის. ჩვენს მაყურებელს და მსმენელს შევახსენებ, რომ ჩვენ ვსაუბრობთ 2017 წლის თვითმმართველობის არჩევნებზე. ჩვენი სტუმარი არის სამართლიანი არჩევნების აღმასრულებელი დირექტორი მიხეილ ბენიძე, რომელიც აკვირდებოდა თავის ორგანიზაციასთან ერთად, როგორ მიმდინარეობდა წინა საარჩევნო პროცესი ზოგადად ამ ქვეყანაში. სწორედ ამით მინდა დავიწყოთ, მინდა დასაწყისში შევაფასოთ მაინც გარემო წინა საარჩევნო, თქვენ რამდენიმე შუალედური ანგარიში უკვე გქონდათ ამ არჩევნებთან დაკავშირებით და გისმენთ. მადლობა საღამოშტობისა მოგესალმებით. მადლობა რომ საუბრობთ ამ თემაზე და მადლობა რომ დროს გვითხოვთ. დიახ, წინასაარჩევნო პერიოდს ბუნებრივია სამართლიანი არჩევნები აკვირდება 24 ივლისიდან მოყოლებული, უკვე 70 გრძელვადიანი დამკვირვებლის მეშვეობით. როგორც აღნიშნეთ, ჩვენ ორი შუალედური ანგარიში უკვე გამოვეცით და მესამე ანგარიში მზადდება და არჩევნებამდე ცოტა ხნით ადრე ასევე გახდება ცნობილი საზოგადოებისთვის მესამე შუალედური ანგარიში და ის კიდევ ბოლო, ასე ვთქვათ, დარღვევები თუ გარკვეული ტენდენციები, რომელიც ამ ეტაპზე ჩვენთვის არის ყურადსაღები. რა ვხედავთ, ბუნებრივია ჯერ წინასაარჩევნო პერიოდი არ დასრულებულა და როგორც წესი ჩვენ გვაქვს გამოცდილება იმისა, რომ ბოლო დღეებში ხანდახან წინასაარჩევნო დარღვევების კუთხით მნიშვნელოვანი ფაქტები ფიქსირდება, მაგრამ ამიტომ ბუნებრივია რაღაც ერთიანად საბოლოო შეჯამებული შედეგი ამ ეტაპზე ჯერ კიდევ არ გვაქვს, მაგრამ ბუნებრივია არის ის გარკვეული ტენდენციები და ის გარკვეული დარღვევები, რაც ჩვენთვის ცნობილი არის და ჩვენს ყურადღებას იქცევს. ამ ეტაპზე ასეთი არის ეწოლა-მუქარის შემთხვევები, რომელიც საკმაოდ შესამჩნევია. სხვადასხვა სახით გამოიხატება ეწოლა-მუქარა წინასაარჩევნო პერიოდში, მაგრამ ყველაზე მეტად ჩვენთვის რაც საყურადღებო არის ამ ეტაპზე არის კანდიდატების ან მათი ოჯახის წევრების მიმართ განხორციელებული გარკვეული ზეწოლის დაშინების შემთხვევები, რომელიც ძირითადად მიმართულია იქითკენ, რომ ასე ვთქვათ, სთხოვენ ამ მუქარის დაშინების შედეგად კანდიდატებს, რომ მოხსნან საკუთარი თავი მოიხსნან. რამდენი ასეთი აღწერილი შემთხვევა გაქვთ ამით? იცით რა არის გამიჭირდა, იმიტომ რომ როგორც გითხარით, ბოლო ანგარიში კიდევ ემატება და კიდევ არის გარკვეული ფაქტები, რომელიც ახლა ასე ვთქვათ, რომელსაც ან ვამოწმებთ, ან ამჯერად კიდე დამუშავების პროცესში ვართ, მაგრამ ასეთი ფაქტები არის სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში. არის ახლა ზოგი ცნობილი და გახმაურებული ფაქტი, მაგალითად თეთრი წყაროს შემთხვევაში, როდესაც პრაქტიკულად მთლიანად გაუქმდა ევროპული საქართველოს სია. აქ კონკრეტულ ზეწოლაზე არავინ საუბრობს, მაგრამ ძალიან უბრალოდ არავინ საუბრობს, არ გვაქვს კონკრეტული დადასტურებული მონაცემები, დიახ, მაგრამ თავისთავად ძალიან საეჭვოა, როცა ახლა რამდენიმე ადამიანს ერთდროულად ერთსა და იმავე ოლქში, ერთსა და იმავე პარტიაში უცბად რამდენიმე ადამიანი გადაწყვეტს, რომ თავი მოხსნას არჩევნებიდან თავის საკუთარი კანდიდატურა გაიწვიოს, მაგრამ ეს არ არის ერთადერთი შემთხვევა, არის სხვაგანაც დამოუკიდებელ კანდიდატებზე, ვთქვათ, ზეწოლის გარკვეული შემთხვევები, რომელზეც თავად საუბრობენ, ან ვთქვათ, მათი ოჯახის წევრებზე. რიგ შემთხვევაში მათ არ მიუღიათ გადაწყვეტილება, რომ დატოვონ, ასე ვთქვათ, აღარ მიიღონ მონაწილეობა არჩევნებში, მაგრამ ისინი საუბრობენ, რომ ვთქვათ, აი ოჯახის წევრის სამსახურიდან გათავისუფლებაზე ან რაღაც სხვა სახის მსგავსი მუქარებზე, ასეთ მუქარებს სამწუხაროდ აქვს ადგილი და ეს წინასაარჩევნო პროცესში ძალიან პრობლემურია. თუნდაც ეს ნაწილი რომ შევადაროთ გასულ არჩევნებს 2016-ის, 2014-ის გარკვეული ტენდენცია რომ დავინახოთ, ხო ზეწოლის შემთხვევები იყო ყოველთვის იყო კი სამწუხაროდ ჩვენ ეხლა დიდ სურათს თუ შევხედავთ, არა მხოლოდ კანდიდატების, ასე ვთქვათ, კანდიდატის მოხსნას და ამ კუთხით რაღაც ოჯახის წევრებზე ან მათზე განხორციელებულ ზეწოლას, არამედ ზოგადად ზეწოლის ტენდენცია მთლიანობაში თუ შევხედავთ, რა თქმა უნდა, გაუმჯობესება საერთო ჯამში გვაქვს. ახლა ჩვენ თუ შევადარებთ არ ვიცი წლევანდელ მონაცემს, თუნდაც 2012 წლის მონაცემს და ასე შემდეგ, რომელიც განსაკუთრებულად გამორჩეული იყო მათ შორის ზეწოლის კუთხით წინასაარჩევნო პერიოდი, მაგრამ რომ შევადაროთ 2014 წინა თვითმმართველობის არჩევნებს. თუ შევხედოთ მაგალითად კანდიდატების მოხსნა წინასაარჩევნო პერიოდში 2014 წლის თვითმმართველობის არჩევნებშიც ხდებოდა. ეხლა ერთის მხრივ აქ არის გარკვეული ობიექტური არ ვიცი ობიექტური საფუძველი ნაკლებად, უბრალოდ
ერთი რამ რაც განსხვავებულია ვთქვათ თუნდაც sapparlamento არჩევნებისგან არის ის რომ კანდიდატების რაოდენობა თვითმმართველობის არჩევნები არის იმიტომ გთხოვეთ 2014 წლისთვის შეგვედარებინოთ მე ხა ზუსტად რაოდენობა გამიჭირდება თუმცა ამის სტატისტიკას CESCO-ს აქვს რამდენმა მოიხსნა თავი 2014 წელს და რამდენმა მოიხსნა თავი წელს 2017 წელს მაგრამ იმის თქმა მინდა რომ ასეთ დარღვევებს ხვდებოდით 2014-შიც მათ შორის უბრალოდ აქ რთულია თქვა არის თუ არა ყველა ასეთი შემთხვევა ზეწოლის შედეგად იმიტომ რომ მართლაც შესაძლებელია რიგ შემთხვევაში სხვადასხვა კანდიდატებმა ამა თუ იმ მიზეზით არ ვიცი ზოგი პირადი მიზეზით გადაწყვიტონ რომ არ გააგრძელონ არჩევნებში მონაწილეობა ამიტომ ზოგადად რა თქმა უნდა ეს უფრო თვალსაჩინო არის თვითმმართველობის არჩევნებზე იმიტომ რომ ხა საპრეზიდენტო არჩევნებზე სადაც სულ რამდენიმე კანდიდატია ეს ნაკლებად ჩანს ხო ერთ პოზიციაზე ხდება და ნუ პარლამენტის შემთხვევაშიც მართალია იქ არის მაჟორიტარული არჩევნები და ასე შემდეგ ანუ სია არის საპარლამენტო მაგრამ იქაც ასე ვთქვათ არ ვიცი ათეულობით გარდა ზეწოლებისა თქვათ იგივე ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება კიდევ რა ტიპის ტენდენციებია ზეწოლაში კიდე გამოვყოფ ერთს რომ აი ხან არის კიდევ საუბრობენ ჩვენს დამკვირვებელთან როგორც რიგითი მოქალაქეები ასევე ვთქვათ სხვადასხვა საჯარო სექტორში დასაქმებული პირები რომ რიგ შემთხვევაში ისინი ესწრებიან ვთქვათ ქართული ოცნების წინასაარჩევნო შეხვედრებს არა საკუთარი სურვილისამებრ, არამედ იმის გამო, რომ თქვათ ვიღაცის მხრიდან შეიძლება რაღაცა ძალადობით კი არ არიან წაყვანილი, მაგრამ არის მითითება და ასეთი მითითება აღიქმება ხშირ შემთხვევაში, რომ ეს აუცილებლად შესაძლებელია, იმიტომ რომ ჩვენ ასევე გვაქვს წარსული პრაქტიკა, რომ ისევ ან სამსახურიდან გათავისუფლების, ან თქვათ სოციალური დახმარების მოხსნის, ან სხვა მსგავსი სახით შეიძლება აისახოს ადამიანზე, ან ყოველ შემთხვევაში განცდა იყოს მოქალაქეზე, რომ თუ ის არ შეასრულებს და არ დაემორჩილება რაღაცას მითითებას მაშინ ნეგატიური შედეგი შეიძლება ამან გამოიღოს. რაც შეეხება სხვა საკითხებს, ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება არის კი ერთი ასეთი ტენდენცია, რომელსაც სამწუხაროდ ისევ ეს არის ისეთი ტენდენცია, რომელიც ვერ მოვიშორეთ ამ წინასაარჩევნო პერიოდში. ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების სხვადასხვა ფაქტები არის, ბუნებრივია არის შემთხვევები, როდესაც თქვათ საჯარო მოხელეები არიან ჩართული ამ თუ იმ სახით კამპანიაში. არის შემთხვევები, როდესაც თქვათ არ ვიცი საჯარო თანხებით მაგალითად სულ ახლახან დღევანდელი ფაქტი არის რომ ბატონი კალაძე იმყოფებოდა აი მეტროში რომელიც ახლახანს გაიხსნა მეტროს ახალი სადგური თბილისში პრემიერთან ერთად და სხვა პირებთან ერთად ეს არის ბუნებრივია სახელმწიფო თანხით სახელმწიფო ოფიციალური ღონისძიება და ასეთ ღონისძიებებზე კანდიდატების გამოჩენა ასევე ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებად ითვლება, რადგან ძალიან მკაფიოდ უნდა იყოს გამიჯნული და თქვათ სახელმწიფო თანხით დაფინანსებულ ღონისძიებებზე რომელიმე კანდიდატის მხარდასაჭერი განცხადებები არ უნდა კეთდებოდეს და მის აგიტაციად არ უნდა ითვლებოდეს და ჩვენი საარჩევნო კოდექსის მიხედვით უბრალოდ ასე ვთქვათ დასწრებაც კი თუ იქ თუნდაც განცხადებები არ გაკეთდება, ითვლება აგიტაციად. გარდა ამისა, აგიტაციაზე როცა ვსაუბრობთ, პრობლემა არის აგიტაციაში უკანონოდ მონაწილეობა სხვადასხვა პირების მხრიდან, მათ შორის საჯარო მოხელეების მხრიდან სამუშაო საათების მიმდინარეობის დროს, მათ შორის Facebook-ით აი, მინდა და მეკითხოთ შუალედურ ანგარიშებში საკმაოდ საინტერესო ტენდენცია ჩანს სოციალური მედიის გამოყენების, როგორც შეწირულობის უკანონო გზის. ეს არის ახალი ტენდენცია, ნუ არა მსოფლიოს, მაგრამ საქართველოს რამდენად მნიშვნელოვანია თქვენი დაკვირვებით სოციალური მედიის როლი ამ არჩევნებზე. და თქვენ როგორი შედეგები გაქვთ აი ამ ნაწილში დაკვირვების შედეგები? კი, სოციალური მედია არის ძალიან საინტერესო სფერო, სწორედ წინასაარჩევნო პერიოდში სოციალური მედიის გამოყენება. აი ერთი რასაც ვსაუბრობდი, ანუ აი ორი კუთხით ვუყურებთ ახლა ჩვენ აქ რაც ჩვენთვის პრობლემურია, ასე ვთქვათ. და ეს აჩვენებს ზოგადად, რომ სოციალური მედია არის ძალიან ახალი გამოწვევა საარჩევნო სივრცისთვის და როგორც აღნიშნეთ, ნათია, ეს არ არის მხოლოდ საქართველოს, ასე ვთქვათ, საქართველოს უნიკალური, მაგრამ პირველი რაზეც ვსაუბრობდი, ეს არის საჯარო მოხელეების მონაწილეობა კამპანიაში Facebook-ის მეშვეობით, ან თქვა სხვა სოციალური ქსელების მეშვეობით საარჩევნო, უბრალოდ სამუშაო პერიოდში, ეს ჩვენი აზრით და ცალსახად თუ საარჩევნო კოდექსს გადავშლით და განმარტავთ, ეს არის ცალსახად აგიტაციაში უკანონო მონაწილეობა, ხო, სამუშაო საათებში საჯარო მოხელეს არა მხოლოდ თქვა ფიზიკურად. არა სამუშაო დროს აქვს სტატუსი გამოქვეყნებული. არა სამუშაო დროც არ არის სასურველი. საკმარისია რეგულაციები, ან კაფიოდ დაინახო გადასტამები.
მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ასეთ ფაქტებს ვხედავთ და რიგ შემთხვევებში, მაგალითად, ყვარელში იყო ისეთი შემთხვევა, როდესაც ყვარელის რესურს ცენტრის ხელმძღვანელი რესურს ცენტრის და საჯარო სკოლების სახელით აკეთებდა განცხადებას, რომ ისინი მხარს უჭერენ მმართველი პარტიის კანდიდატს, ეს არა მარტო პრობლემა არის როგორც აგიტაციაში უკანონოდ მონაწილეობა სამუშაო საათებში, არამედ პრობლემა არის იმ კუთხითაც, რომ რესურს ცენტრის ხელმძღვანელი, რომელიც კონკრეტულ მუნიციპალიტეტებში პრაქტიკულად გარკვეულწილად ავტორიტეტად ითვლება სწორედ საგანმანათლებლო დაწესებულებებში და გარკვეულწილად არის მიმართულების მიმცემი, ხო? როგორი რა მიმართულებით უნდა მუშაობდეს სკოლა, ეს შეიძლება ასევე ჩაითვალოს როგორც საკუთარი თანამდებობის მდგომარეობის გამოყენება იმისათვის, რომ მიუთითოს ამ შემთხვევაში პედაგოგებს თუ ვის უნდა მისცენ ხმა, იმიტომ რომ აქ ესე ძალიან ცალსახად იყო კონკრეტული სკოლების და რესურს ცენტრის სახელით გაკეთებული განცხადება. და ეს ასეთი რამ რა თქმა უნდა ძალიან პრობლემურია. ხო, ეხლა რამდენად საკმარისი არის რეგულაციები? ჩვენი აზრით, ჩვენ საქართველოს საარჩევნო კოდექსი თავისუფლად იძლევა საშუალებას იმისა, რომ ასეთ შემთხვევაში ადეკვატური ასე განიმარტოს და ადეკვატური რეაგირება ქონდეს საარჩევნო ადმინისტრაციას. რამდენად ქონდეს საარჩევნო ადმინისტრაციას საერთოდ რეაგირება, მინდა CS:GO საქმიანობა ცალკე შევაფასოთ. აუცილებლად და ამ ნაწილშიც, მაგრამ მინდა ვიკითხოთ შემოწირულობებზე, რამდენიმე დასპონსორებული რგოლები ჩანს სოციალურ მედიაში. კი, მაშინ გადავიდეთ უსულო სოციალურ მედიას. კიდევ უფრო ახალი ტენდენცია რაც არის, იმიტომ რომ ეს აგიტაცია მეტნაკლებად ახალი ამბავი არ არის სოციალურ მედიით, მაგრამ წელს განსაკუთრებულად შესამჩნევი გახდა სწორედ ეს ახალი ტენდენცია, რაც არის სოციალური მედიის გამოყენება გარკვეული დეზინფორმაციის თუ მადისკრედიტირებელი მასალების გასავრცელებლად კონკრეტული კანდიდატების წინააღმდეგ. ეს ახალი არ არის, ხო, ესეც აგიტაცია რა თქმა უნდა, ესეც ახალი არ არის, მაგრამ ამ ინტენსივობით ჩვენ კამპანიაში ასე ვთქვათ, ორგანიზებულად სოციალური მედიის ასე გამოყენება არ გვინახავს. ეხლა რა ხდება? არის შექმნილი ცალკეული Facebook გვერდები, რომლებიც არ არის იდენტიფიცირებადი არც რომელიმე კამპანიასთან, არც რომელიმე ორგანიზაციასთან, ანუ გაუგებარია თუ ვინ დგას ამ გვერდების უკან და ამ გვერდებზე ხშირად ორი სახის ტენდენციას ვხვდებით. ერთი არის, რომ ესენი არის გვერდები, სადაც მუდმივად ან სარკასტული ან რაღაც დეზინფორმაციული მასალები იდება, ან არის სხვა სახის მეორე სახის ვებგვერდები, სადაც ნაწილი ინფორმაციის არის სწორი ინფორმაცია, რაც იდება, მაგრამ შემდეგ აქვე, ასე ვთქვათ, არის შერეული ნაწილი პოსტები, რომლებიც არის მანიპულირებული, რომელიც უკვე არის დეზინფორმაცია ან რაღაცა სახის მანიპულაცია. ეს არის აი ცალსახად პროპაგანდის გარკვეული მექანიზმები, ახლა თქვენ მოგეხსენებათ კარგად, რომ აი რაღაცა ორი სიმართლე, ერთი ტყუილი და ასე შემდეგ, ასე ხდება ხოლმე ხშირ შემთხვევაში ინფორმაციის ისე გავრცელება, რომ მომხმარებელი ზუსტად ვერ მიხვდეს თუ არის რაიმე, ვთქვათ, არასწორი ინფორმაცია. თავისთავად ესეც კი არ იქნებოდა პრობლემა. საკმაოდ მნიშვნელოვანი ხასიათი, ანუ მნიშვნელოვანი ძალიან შესამჩნევი ხასიათი და ესეც არ იქნებოდა პრობლემა, რომ არა ერთი მნიშვნელოვანი გარემოება, რომ ეს პოსტები, ანუ Facebook პოსტები არის დასპონსორებული. ხა ვინც იცის როგორ მუშაობს სოციალურ ქსელებში დასპონსორება, ნიშნავს იმას, რომ ამაში არის თანხა გადახდილი, აქ შერჩეული არის შესაბამისი აუდიტორია, რომელიც ჩვენთვის უცნობია რა აუდიტორიაზე არის გათვლა, მაგრამ გარკვეულ აუდიტორიას უჩანს ეს, გარკვეული დოზირებით და ანუ მიემართება ძალიან ესეთ სერიოზულ ამორჩეველთა სერიოზულ ჯგუფს კონკრეტული რეკლამა. ეხლა რეკლამის რეგულირება ცალკე არსებობს ამ ქვეყანაში, გარდა ამისა არსებობს წინასაარჩევნო ხარჯვის და წინასაარჩევნო შემოწირულობის რეგულირება. თუ ამაში რომ ავხსნათ მაინც თუ საარჩევნო სუბიექტს არ გადაუხდია თანხა, ეს არის შეწირულობა. ესეც სადღაც უნდა ფიქსირდეს. ან თუ საარჩევნო სუბიექტს აქვს, ეხლა ცალსახად უნდა განმარტოთ ის, რომ აქ რომელიმეს სასარგებლო, რომელიმე კანდიდატის სასარგებლო აგიტაცია როგორც წესი არ არის, მაგრამ საქართველოს კანონმდებლობით ისევ აგიტაცია თუნდაც ვინმე საწინააღმდეგო არის, ასევე წინასაარჩევნო აგიტაცია და კამპანია. ამიტომ ეს ცალსახად ცხადი არის, რომ ასეთი პოსტები, რომელიც დასპონსორებულია, წარმოადგენს აგიტაციას. და ის, რომ ეს პოსტები არის დასპონსორებული, ასევე ნიშნავს იმას, რომ ესე იგი, ვიღაცა იხდის ამ თანხას და ეს თანხა უნდა იყოს ადეკვატურად დეკლარირებული აუდიტის სამსახურში. ან როგორც თავად პარტიის მიერ გაღებული ხარჯი, წინასაარჩევნო რეკლამისთვის, ან თქვათ, შეიძლება მესამე პირების მიერ გაღებული ხარჯი პარტიის სასარგებლო შემოწირულობის სახით. ბუნებრივია იმის გათვალისწინებით, რომ არავინ იცის თუ ვინ დგას ამ გვერდების უკან, ასეთი დეკლარირება ამ თანხის არსად არ ხდება, აუდიტის სამსახურს სამწუხაროდ არ აქვს ეფექტური მექანიზმი. და დღესდღეობით არც არსებობს ეფექტური მეთოდოლოგია, ყოველ შემთხვევაში ჩვენთვის არ არის ცნობილი, რომ მსგავს ფაქტებზე ადეკვატური
რეაგირება მოხდეს და შევისწავლოთ კონკრეტულად თუ ვინ დგას კონკრეტული გვერდების უკან. საერთოდ ამაზე, აი თქვა ერთია რომ არ აქვს მექანიზმი, მაგრამ სურვილს რამდენად ამჟღავნებს აუდიტის სამსახური და ცენტრალური საარჩევნო კომისია ამგვარი ფაქტების შესახებ. ხო, ეს არის უფრო აუდიტის სამსახურის განხილვის საგანი. ჩვენ მოუწოდეთ მათ, რომ ამ მიმართულებით იმუშაონ და შეიმუშაონ გარკვეული მეთოდოლოგია, ის რომ რაღაცა არ არსებობს დღეს არ ნიშნავს რომ გამოწვევაზე რაღაცა სახის რეაგირება არ უნდა გქონდეს. ჯერჯერობით რაიმე ჩვენთვის არ უცნობებია, თუმცა ჩვენ გარკვეული დისკუსიების განმავლობაში აუდიტის სამსახურში გქონდა ამაზე მსჯელობა და ისინიც ხედავდნენ ამას როგორც პრობლემად. თუმცა აუდიტის სამსახურში ბოლო მომენტში გარკვეული ცვლილებები განხორციელდა, როგორც იცით, ახალი ხელმძღვანელი არის და შემდეგ მოადგილეები შეიცვალნენ და ამ პროცესმა თავისთავად გარკვეული კითხვის ნიშნები გააჩინა. ამიტომ ამ ახალ წინასაარჩევნო პერიოდში, ამიტომ ამ ახალ ასე ვთქვათ, ახალ ხელმძღვანელობასთან ჩვენ არ მოგვითელია ჯერ ეს. მაშინ ცენტრალურ საარჩევნო კომისიაზე რომ გადავიდეთ, როგორც ამ პრინციპ შემოწირულებმა ნაკლებად ეხება. ნათია უბრალოდ არის ის, რომ ერთი რამ რაც გამოგშა, აი სოციალურ კამპანიაზე გარკვეულწილად ამ დეზინფორმაციის თუ რაღაც დისკრედიტირებელ კამპანიაზე როდესაც ვსაუბრობთ, ძალიან შესამჩნევი არის, რომ ეს არის მიმართული თბილისის მერობის ოპოზიციური კანდიდატების წინააღმდეგ ძირითადად და მათ შორის გამოკვეთილად დამოუკიდებელი კანდიდატის წინააღმდეგ. ეს არის, ანუ რამდენიმე პოსტი ჩვენ ვნახეთ მმართველი პარტიის, ასე ვთქვათ, წინააღმდეგ მიმართულის, მაგრამ ძირითადი ტენდენციის სახით ცალსახად ჩანს, რომ ეს არის ოპოზიციური კანდიდატების წინააღმდეგ და ასეთი ფაქტები გვხვდება მათ შორის რეგიონებშიც, უბრალოდ უფრო ნაკლებად შესამჩნევია ხოლმე. რაც შეეხება ადეკვატურ რეაგირებას საარჩევნო ადმინისტრაციას. ცენტრალური საარჩევნო კომისიის საქმიანობა მინდა შევაფასოთ. ხო, ცენტრალური საარჩევნო კომისია ახლა ზოგადად რა თქმა უნდა, თუ ისევ რაღაცა 4-5 ანა მეტი წლის მასა პერიოდს, რა თქმა უნდა, ზოგადად საარჩევნო ადმინისტრაციას და ცენტრალურ საარჩევნო კომისიას აქვს წინსვლა და გარკვეული გაუმჯობესება სახეზეა, მაგრამ ბოლო წლებში მე მაინც რჩება შთაბეჭდილება, რომ საარჩევნო ადმინისტრაცია არ არის, როგორც ვთქვა, მას არ აქვს პოლიტიკური ცუდი სიტყვა ამ შემთხვევაში ნება თუნდაც საკუთარი უფლებამოსილების ფარგლებში, რომ ადეკვატური რეაგირება ქონდეთ გარკვეული ხასიათის დარღვევებზე. ახლა, როდესაც ძალიან შავი და თეთრი დარღვევა არის, ასეთ შემთხვევებზე არ გვაქვს ჩვენ საუბარი, ასეთ შემთხვევებს მეტნაკლებად ვთქვათ, იქნება რაღაც სანქციების გატარება თუ ეს შესაბამისი ვერსად ვეღარ წავხვალ, მაინც უნდა რეაგირო. ხო, როდესაც სხვა გზა, ასე ვთქვათ, არ არის და ეს რეაგირება გასაგებია რომ აქ საჭირო არის, ასეთ შემთხვევებში უფრო ნაკლებად გვაქვს პრობლემა და ნუ აი გქონია ჩვენ შემთხვევები, როდესაც იგივე ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების ფაქტებზე წელს მაგალითად შესაბამისი საოლქო საარჩევნო კომისიამ გამოიტანა შესაბამისი ადმინისტრაციული სამართალდამცავების ოქმი შეადგინა. მაგალითად, როდესაც აჭარის ფინანსთა სამინისტროს Facebook გვერდზე იყო გამოქვეყნებული პარტიული ღონისძიების აგიტაციის მასალები. ასევე ვთქვათ, როდესაც გურიაში ვნახეთ, რომ Facebook-ის გვერდი, ანუ გურიის მუნიციპალიტეტი, ოზურგეთის მუნიციპალიტეტის ვებ-გვერდზე მიბმული იყო არა მუნიციპალიტეტის Facebook გვერდი, არამედ მერობის კანდიდატის Facebook გვერდი. ასეთ შემთხვევებზე რეაგირება არსებობს, მაგრამ ისეთ შემთხვევებზე, რომელსაც ჭირდება განმარტება და რომელიც არის მიმართული, რომელიც იქნებოდა სწორი, რომ ვთქვათ, საარჩევნო ადმინისტრაციამ დაიჭიროს გარკვეული პოზიცია იმისათვის, რომ მომავალში პრევენცია მოხდეს მსგავსი დარღვევების, ასეთ შემთხვევებში ვხედავთ, რომ საარჩევნო ადმინისტრაციას ადეკვატური რეაგირება არ აქვს. ასეთი იყო მაგალითად ყვარლის იგივე რადგან უკვე ვახსენეთ რესურს ცენტრის ხელმძღვანელის შემთხვევა, მის მიერ აგიტაცია სამუშაო საათების განმავლობაში Facebook სივრცეში. საარჩევნო ადმინისტრაცია რეალურად გვეუბნება, რომ ეს რადგან პირად Facebook-ზე იყო განთავსებული, ამიტომ ისინი იხსნიან გარკვეულწილად პასუხისმგებლობას, ამბობენ, რომ ეს არის გამოხატვის თავისუფლება და ჩვენ ვერ მივყვებით და ყველას პირად Facebook-ს ვერ შევამოწმოთ. ამას აქვს ბევრი საწინააღმდეგო არგუმენტი. პირველ რიგში, ზოგადად საჯარო მოხელეებზე როცა ვსაუბრობთ, ის რომ მათ სამუშაო საათებში ეკრძალებათ აგიტაცია, ეს გარკვეულწილად გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვა არის, მაგრამ ამას აქვს თავისი ლეგიტიმური საფუძველი, იმიტომ რომ იმ პერიოდში ისინი წარმოადგენენ სახელმწიფოს და არ უნდა იყვნენ მიკერძებული რომელიმე კანდიდატის მიმართ. ამას გარდა, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ, რომ რაღაც არის, ვთქვათ, პირადი Facebook სივრცე, დღესდღეობით სოციალური ქსელი არის ძალიან რთულია იქ განსაზღვრა რა არის პირადი და რა არის. მით უმეტეს ყველა ასეთ შემთხვევაში არ იყო აუდიტორიის შეზღუდვა. ეს არის საჯაროდ განთავსებული გვერდები და პოსტები უკაცრავად და არ გჭირდება იყო ვინმეს ეგრეთ წოდებული მეგობარი Facebook-ზე რომ ნახო. ანუ შესაბამისად ეს არის საჯარო. მესამე საკითხი, რაც ასევე მნიშვნელოვანია, არის ის, რომ როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ, რომ აი ჩვენ შეიძლება ვერ აღმოვაჩინოთ ყველა
ასეთი გაზიარებული პოსტი და ამიტომ მხოლოდ შერჩევითად ხო არ მიუდგებით და ხომ არ შევმოწმოთ ყველას Facebook-ს. აქაც ესეც არასწორი მსჯელობა, იმიტომ რომ ზოგადად ნებისმიერი დანაშაული შეიძლება დაფარული იყოს თუ კონკრეტულად არ გაცხადდა. მაგალითად, ოჯახში ძალადობის შემთხვევების ძალიან დიდი ნაწილი არის დაფარული და ეს არ ნიშნავს, ეს არ გადადის, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ თქვა თუ რაღაცა არ არის საჯარო ცნობილი, მხოლოდ რაც ცნობილი არის საჯაროდ, იმაზე არ უნდა გავაკეთოთ რეაგირება, იმიტომ რომ რაღაც სხვა დანარჩენი არ არის ცნობილი. ამიტომ ეს ამ მსჯელობაში პრობლემაა. შეიძლება იყოს რაღაც ტიპის საჭიროება, გარკვეული ცვლილებების და დაზუსტებების, თუმცა ალბათ კანონი ამას რეალურად, საჭირო არის ადეკვატური წაკითხვა. კიდე ერთ მაგალითს მოვიყვან და მე მგონი საჯარო გახდება ჩვენი მაყურებლისთვის, რას გულისხმობთ. აი მაგალითად შარშან იყო ასეთი შემთხვევა, ქართული ოცნება ჯანმრთელი მომავალი, ასეთი სახელწოდება აქვს ორგანიზაციას, რომელიც არის საქველმოქმედო ორგანიზაცია, მაგრამ გასაგებია რომ იყენებს პარტიასთან დაახლოებით სიმბოლიკაც კი ლოგოც და სახელიც ძალიან მსგავსი არის პარტიის. ეს ორგანიზაცია ჩართული იყო შარშან წინა საარჩევნო გარკვეულ აქტივობაში, ანუ რაღაც კანდიდატთან, უბრალოდ ქართული ოცნების წევრთან ერთად ახორციელებდა საქველმოქმედო საქმიანობას და ამ დროს საქველმოქმედო საქმიანობა გამიჯნული უნდა იყოს საარჩევნო კოდექსით საქველმოქმედო ორგანიზაციებს ეკრძალებათ წინა საარჩევნო კამპანიაში მონაწილეობა. საარჩევნო ადმინისტრაციამ არ განმარტა ამ საჩივარზე რეაგირების დროს, ამ საჩივარზე მსჯელობის დროს უბრალოდ არ განმარტა ქართული ოცნება ჯანმრთელი მომავალი როგორც საქველმოქმედო ორგანიზაციად, რადგან ის არ იყო დარეგისტრირებული ფინანსთა სამინისტროს რეესტრში. მაგრამ აქ ამას კი არ აქვს მნიშვნელობა, მნიშვნელოვანი არის საქმიანობის კუთხით, ანუ კანონის სულისკვეთება, რას ითვალისწინებს. რატო არის ეს პრობლემა? პრობლემა არის იმიტომ, რომ რადგან საარჩევნო ადმინისტრაციამ პრაქტიკულად ეს დაუშვა შარშან და ისინი არ დააჯარიმა ეს ორგანიზაცია და უკანონოდ აგიტაციაში მონაწილეობაზე არ იმსჯელა და არ შეაფასა ადეკვატურად, წელს ვნახეთ, რომ პრაქტიკულად ამ ორგანიზაციის მთლიანი Facebook გვერდი და მთლიანად ეს ორგანიზაცია გადაქცეული არის ჩვეულებრივ ქართული ოცნების კანდიდატის წინასაარჩევნო კამპანიად. ანუ CSCOM პრაქტიკულად თავისი ქმედებით არათუ აკვეთა, არამედ ხელი შეუწყო და ირიბად წაახალისა მსგავსი სახის დარღვევები. ეს არის პრობლემა და ფიქრობ, რომ ყველაფერზე ვერ მოვასწრებთ შეობას, მაგრამ მნიშვნელოვანია მცირედაც მაინც შევეხოთ არჩევნების დღეს, უშუალოდ სამართლიანი არჩევნები რას გეგმავს, როგორ დააკვირდება და ამით სამწუხაროდ მომურჩეთ რო აყარებთ. კი ბატონო, არჩევნების დღეს რაც შეეხება ჩვენ გვეყოლება 1200 დამკვირვებელი მთელი საქართველოს მასშტაბით, ეს გულისხმობ იმ დამკვირვებლებს, რომლებიც საარჩევნო უბნებზე იქნებიან განთავსებული მთელი დღის განმავლობაში. აქედან თქვენ როგორც იცით, ჩვენ ვიყენებთ ხმების პარალელური დათვლის მეთოდოლოგიას. ეს არის სტატისტიკური მეთოდოლოგია, რომლის მეშვეობითაც ჩვენ შემთხვევითი შერჩევით განსაზღვრულ უბნებზე ვაგზავნით დამკვირვებლებს და ეს გვაძლევს ინფორმაციას, რომ მასალა და ეს მთელი მონაცემები, რასაც ჩვენ ვიღებთ, არის რეალურად მთელი საქართველოს მასშტაბით სურათის ამსახველი. და ეს გვაძლევს საშუალებას არა მხოლოდ თქვა შედეგების შესახებ გავაცნოთ საზოგადოებას, არამედ სხვადასხვა პროცესის შესახებ, როგორ მიმდინარეობს არჩევნების დღე. სულ გვეყოლება დაახლოებით 1200 დამკვირვებელი, აქედან 350 დამკვირვებელი იქნება განთავსებული თბილისში შემთხვევითი შერჩევით გამოვლენილ უბნებზე, დაახლოებით 300 კიდევ მთელი საქართველოს მასშტაბით სხვადასხვა ოლქებში შემთხვევითი შერჩევით გამოვლენილ უბნებზე და გარდა ამისა ჩვენ სრულად დავფარავთ, ანუ ყველა საარჩევნო უბანზე ვიქნებით წარმოდგენილი თვითმმართველ ქალაქებში, ანუ გარდა თბილისისა, რაც არის ბათუმი, ქუთაისი, ფოთი, რუსთავი და ასევე ყველა საუბნო საარჩევნო კომისიაში დამკვირვებელი გვეყოლება ახალციხესა და მარნეულში, იმიტომ რომ ერთის მხრივ უმცირესობებით დასახლებული რეგიონია, მეორეს მხრივ წარსულში გვახსოვს, რომ ბევრი პრობლემა არის დაკავშირებული ხანდახან არჩევნების დღეს ან წინა საარჩევნო პერიოდში ამ ოლქებთან და ამიტომ ვფიქრობთ, რომ მნიშვნელოვანი არის ყურადღება განსაკუთრებით დაუთმოთ. და გარდა ამისა, ეს ოლქები გვახსოვს, რომ იყო საკმაოდ მაღალი კონკურენციის ოლქები ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის. ინფორმირება რა პერიოდულობით მოხდება და როდის იქნება პარალელურად? ასევე ჩვენ გვეყოლება 70-ზე მეტი მობილური ჯგუფი და 70-ზე მეტი 73 საოლქო კომისიის დამკვირვებელი. გარდა ამისა, დღის განმავლობაში იმუშავებს აქ სამართლიანი არჩევნების ოფისში ინციდენტების ცენტრი, იურისტებით დაკომპლექტებული და მონაცემთა ანალიზის ცენტრი, სადაც მივიღებთ ინფორმაციას და ეს დამუშავებული ინფორმაცია შემდეგ დღეში 4-ჯერ 21 ოქტომბერს საჯაროდ გახდება ცნობილი საზოგადოებისთვის განცხადებების სახით. ჩვენ გვექნება დილას 11 საათზე, 3 საათზე, 7 საათზე და მოგვიანებით 10-ზე 11:30-ისთვის კიდევ ერთი განცხადება და ბოლოს შემაჯამებელი განცხადება უკვე არჩევნების მომდევნო დღეს დილას. და პარალელურად დათვლის შედეგს როდის ელოდოს ჩვენ აუდიტორია, ესეც გითხარით და ამით მოვრჩებით პრინციპში.
პარალელურ დათვალსაც შეეხება საბოლოო შედეგები მეორე დილას, ანუ 22 ოქტომბრის დილას ავარაუდო 10 საათიდან იქნება უკვე ცნობილი საზოგადოებისთვის. თუმცა ყველა განცხადება, რომელსაც ჩვენ გამოვაქვეყნებთ, ყველა განცხადებაში იქნება ხმების პარალელური დათვლის საფუძველზე მიღებული სხვადასხვა ინფორმაცია პროცესის შესახებ. ანუ ყველა არის რეალურად პარალელური დათვლის სხვადასხვა შედეგი, უბრალოდ თუ საუბრობთ უშუალოდ თქვათ მერობის კანდიდატების მიერ მიღებულ პროცენტებზე და ამ შედეგებზე, ეს იქნება მეორე დილას. კარგით, ვისურვებთ მშვიდობიანი და სამართლიანი არჩევნები, რაც თავარია ძალიან დიდი მადლობა ინტერვიუსთვის. მადლობა თქვენს. მოგესალმებით, მადლობთ რომ დაგვთანხმდით ინტერვიუზე. მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმარია გიორგი შარაბიძე, ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის მოადგილე. 5-6 დღე დარჩა 5 დღე ალბათ. 5 დღე. სუსტად რო ვთქვათ, არჩევნებამდე რა მდგომარეობა არის თუ არა გეგმის მიხედვით ყველაფერი გაკეთებული, მცირე შეჯამება რომ გითხრათ და შემდეგ ჩაგეკითხებით. კი ბატონო, მოგესალმებით პირველ რიგში, ძალიან სასიამოვნოა ჩემთვის ის რომ არჩევნებამდე 5 დღით ადრე მაქვს საშუალება მიმართო თქვენს მაყურებელს და უთხრა პატარა ანგარიში იმის თაობაზე, თუ რა საქმიანობა გასწია საარჩევნო ადმინისტრაციამ და სად ვართ ახლა. ორი სიტყვით რომ ვთქვათ, რა თქმა უნდა, ჩვენ მზად ვართ ნებისმიერი, ესე ვთქვათ, კუთხით, იქნება ეს ლოჯისტიკური, იქნება ეს საინფორმაციო, იქნება ეს სწავლებები თუ ასე შემდეგ. ამ მნიშვნელოვანი წლის დაწყებიდან ჩვენ ვემზადებით ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებისთვის, განსაკუთრებულად, რა თქმა უნდა, ბოლო 2 თვეა და საფინიშო კვირაში ვართ. რა თქმა უნდა, პატარ-პატარა, ასე ვთქვათ, გამოწვევები ყოველთვის არსებობს, მაგრამ ლოჯისტიკურად, ორგანიზაციულად და ყველა სხვა თვალსაზრისით საარჩევნო ადმინისტრაცია მზად არის ჩაატაროს ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოთა არჩევნები, ისე როგორც ამას მოითხოვს საერთაშორისო სტანდარტები. ამ თუთას რა ეტაპია სიების დაზუსტება, კორექტივების შეტანა, ეს ყველაფერი მორჩა თუ ჯერ კიდევ არის ინფორმაცია, რაც ამორჩეველმა უნდა მიიღოს ამ რამდენიმე დღის განმავლობაში თქვენგან? რაც შეეხება ამორჩეველთა სიების დაზუსტებას, ეს ვადა, რა თქმა უნდა, დამთავრდა 3 ოქტომბერს. ამის შემდეგ მოხდა გარკვეული კორექტივების შეტანა ის, რაც ამორჩეველმა მიმართა საარჩევნო ადმინისტრაციას და ამის შემდეგ ჩვენ შეგვიძლია დავასახელოთ საბოლოო ციფრი, ეს გახლავთ 3.440.123 ამორჩეველი საქართველოს ამორჩეველთა სიაში. შესაბამისად, ალბათ ეხლა ყველაზე მნიშვნელოვანი არის რამდენიმე ეტაპი, რაც შეეხება დისტრიბუციას ბეჭდვას, მოგახსენებთ, რომ ამორჩეველთა სიების სამაგიდო ვერსია, ისევე როგორც საჯარო ვერსია, იბეჭდება და ნაწილდება საოლქო საარჩევნო კომისიების მიხედვით, რათა კანონით დათმულ ვადაში ის მივიდეს საუბნო საარჩევნო კომისიამდე, ასევე ბეჭდვის პროცესია ბიულეტენები. მე შემიძლია გითხრათ, რომ ამ არჩევნებისთვის, ვინაიდან ამორჩეველი მიიღებს 3 სახეობის ბიულეტენს, პროპორციული, მაჟორიტარული და მერის არჩევნებისთვის, იბეჭდება 9 მილიონზე მეტი 10 მილიონამდე ბიულეტენი, შესაბამისად მას ბეჭდავს 9 სტამბა თბილისში, ის დანაწილდება საოლქო საარჩევნო კომისიების მიხედვით და ზუსტად უნდა მივიდეს იმ უბანზე, სადაც კონკრეტულად ამორჩეველმა უნდა გააკეთოს თავის არჩევანი. ცესკოს შინაარს, ანუ სარეკლამო, თქვათ, ინფორმაციული კლიპების ტრიალებდა ამ ბოლო პერიოდში, ალბათ ეხლაც გრძელდება ამ მოდელები თვალი. არის თუ არა რაღაც განსხვავებული, რასაც ამ არჩევნებზე აკეთებს, მაგალითად თვალი მოვკარი არ ვიცი წინა შემთხვევებში იყო თუ არა, რომ ხდება უმცირესობებს თავიანთ ენაზე გამოკრული სიები. ეს წელს მოხდა თუ წელს უფრო გამახვილდა ყურადღება თუ რატო არის? მე ზოგადად მინდა ვთქვა, რომ ინკლუზიური არჩევნების სფეროში საარჩევნო ადმინისტრაციამ შარშან საპარლამენტო არჩევნების შემდეგ სპეციალური საერთაშორისო ჯილდო მიიღო, რა თქმა უნდა, ეს პირველად არ ხდება, სწორედ ამიტომ არის საერთაშორისო დონეზე ეს ნაწილი, ეს კომპონენტი განსაკუთრებულად აღიარებული შარშანდელი საპარლამენტო არჩევნების. იბეჭდება ეროვნული უმცირესობებისთვის გასაგებ ენაზე, არა მარტო ეგ, არამედ სატრენინგო მასალები. რა თქმა უნდა, უპირველეს ყოვლისა, ჩვენი ვებგვერდი მათთვის ხელმისაწვდომია სიების გადამოწმების პროცესშიც მათთვის გასაგებ ენაზე და იბეჭდება ბიულეტენები სომხურ, ქართული, ქართულ-აზერბაიჯანული და თქვენ წარმოიდგინეთ, საქართველოში ჩვენ გვაქვს 4 უბანი, სადაც 3-ენოვანი ბიულეტენიც კი გვაქვს, ქართული, სომხური და აზერბაიჯანული. ასე რომ ამ მხრივ ეროვნული უმცირესობების, კერძოდ ეროვნული უმცირესობების ჩართულობის თვალსაზრისით საარჩევნო ადმინისტრაცია ბევრს მუშაობს, ჩვენ გვაქვს მუდმივმოქმედი კომისია, მუდმივად ურთიერთობთ იმ NGO-ებთან, რომლებიც მუშაობენ ამ პრობლემატიკაზე და შესაბამისად ეს არის ძალიან წარმატებული თანამშრომლობა. კი, რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციამ წინა საარჩევნო პერიოდის დაკვირვების პირველადი ანგარიშები, შუალედური ანგარიშები წარმოადგინა, ერთ-ერთი ბოლო იყო სამართლიანი არჩევნების ანგარიში, თუმცა გადავხედეთ, ძირითადი პრეტენზიები არის საუბნო კომისიების დაკომპლექტების წესზე. იცნობ თუ არა ამ ანგარიშს, ჯერ ზოგადად იზიარებ თუ არა იქ მოყვანილ შენიშვნებს
და შემდეგ კონკრეტულადაც ჩაგეკითხებით ამ ანგარიშს. რაც შეეხება ჩვენი პარტნიორების არასამთავრობო ორგანიზაციების შუალედურ ანგარიშებს არათუ ვიცნობთ, არამედ ჩვენ მას ვეცნობით და ყურადღებით ვსწავლობთ ამ რეკომენდაციებს და არა მარტო ადგილობრივი სადამკვირვებლო ორგანიზაციების ანგარიშებს, ისიც თქვენ რომ ამ არჩევნებზე გვაქვს პატივი და ეს ძალიან სასიხარულოა რომ აკვირდება EUTHODIR-ის მისია, არის NDI-ის საკმაოდ ფართომასშტაბიანი მისია და სხვა საერთაშორისო ორგანიზაციები ძალიან ბევრი არიან. შესაბამისად, ყველა ამ შუალედურ დასკვნას, რა თქმა უნდა, ჩვენ ვეცნობით. რაც შეეხება უბნების კომპლექტაციის წესს, მე არ მგონია რომ იქ წესზე იყო გამახვილებული ყურადღება, იმიტომ რომ წესი დიდი ხანია ასე მოქმედებს და ყველა ეტაპზე და ყველა დონეზე საარჩევნო ადმინისტრაციის წესი არის ერთნაირი. 6 წევრი ასეთი ამ შემთხვევაში საუბნო საარჩევნო კომისიებისა ირჩევა ზემდგომი კომისიის მიერ, ხოლო 7 წევრს ნიშნავს შესაბამისი პოლიტიკური პარტიები. მე პრეტენზია იყო თვითონ პროცესზე. მაგალითად აქვთ მოყვანილი ბათუმის 78 ოლქზე, როცა პირდაპირ წერი ანგარიში, რომ ფორმალური იყო შერჩევა და საოლქოს თავმჯდომარემ გამოაცხადა, რომ მე წავიღებთ ახლა ამ სიებს და 4 დღის შემდეგ 4 დღიანი ვადა გვაქვს საბოლოო წევრების შესარჩევად. ასევე იყო პრეტენზიები იმ კუთხით, რომ მოხდნენ ადამიანები საუბნო კომისიებში, რომლებსაც გასულ არჩევნებზე ჰქონდათ კანონმდებლობის დარღვევისთვის, ოქმების არასწორად შედგენისთვის დისციპლინური ჯარისახელები დაკისრებული. ამის თაობას წესზე არ არის საუბარში ნარსი. მესმის. ამ შემთხვევაში ჩვენ საუბნო საარჩევნო კომისიის წევრების არჩევის სრული სტატისტიკა დავდეთ ძალიან მალე ამ არჩევნებიდან. სხვა შორის ამ სტატისტიკის შემდეგ მე აღარ მომისმენი ამ მსგავსი პრეტენზიები, იმიტომ რომ პირველი საოლქო საარჩევნო კომისიებმა გაითვალისწინეს ცენტრალური საარჩევნო კომისიის რეკომენდაცია იმასთან დაკავშირებით, რომ საუბნო საარჩევნო კომისიების წევრებად შერჩეული ყოფილიყვნენ ის ადამიანები, ვინც გაიარა ან CESCO-ს საგანმანათლებლო პროექტები, ან აქვს შესაბამისი გამოცდილება საუბნო საარჩევნო ან ზემდგომ საარჩევნო კომისიებში მუშაობის. არის მიუკერძოებელი და სხვა შორის, როდესაც ამ თემებზე საუბარია, ჩვენ ყოველთვის ვამბობთ იმას, რომ მიუკერძოებულობას როგორ საზღვრავდნენ საოლქოს ანგარიშებით, დასკვნებით, წინა ჩატარებული არჩევნების შემთხვევაში, იმიტომ რომ ჩვენი კანონმდებლობა ზოგადად ადამიანის უფლებების პრინციპი ნიშნავს იმას, რომ თუ რომელიმე შერჩეულ წევრს ჰქონდა წინა არჩევნებზე პოლიტიკური პარტიის დანიშვნა, ის არ ნიშნავს, რომ არის პოლიტიკური პარტიის წევრი. ზოგადად საქართველოს კანონმდებლობის მიხედვით მინდა გითხრათ, რომ ყველა დანიშნული თუ არჩეული წევრი საუბნო საარჩევნო კომისიაში არის საარჩევნო ადმინისტრაციის წევრი. შესაბამისად, საოლქო საარჩევნო კომისიებმა გაითვალისწინეს არა მარტო ჩვენი რეკომენდაციები, არამედ გაითვალისწინეს ისიც, რამდენად მიკერძოებულნი იყვნენ ისინი თავიანთ საქმიანობაში. არ არსებობს არც ერთი ანგარიში, არც ერთი დასკვნა, რომელიც მიუთითებს კონკრეტულად რომელიმე არჩეული წევრის მიკერძოებულ საქმიანობაზე, არა აფილიაციაზე, არა თქმულებებზე, არა ესე ვთქვათ, რაღაც სავარაუდო, ასე ვთქვათ, ვარაუდებზე, არამედ იმაზე თუ როგორ მოქმედებენ ისინი საუბნო საარჩევნო კომისიებში. ეს ერთი და კონკრეტული ჩამოთვლას როცა აკეთებს სამართლიანი არჩევნები, მე რა თქმა უნდა არ მქონდა საშუალება გადამემოწმებინა, ამიტომ ვეყნობი კვლევას, რომ მაგალითად ჩოხატაურში ხდებოდა ძირითადად მაჟორიტარობის ან თქვათ ადგილობრივი ხელისუფლების ოჯახის წევრების შერჩევა კომისიაში. თქვენ ასეთ ფაქტებს ამოწმებთ, ანუ ამ ანგარიშის შემდეგ გადაამოწმეთ თუ პირველი, იმ შემთხვევაში თუ კი კანონმდებლობით უფლება აქვს ადამიანს მონაწილეობა მიიღოს კონკურსში და იქნეს არჩეული, ის რომ ის ვიღაცის ოჯახის წევრია, ახლობელია, ნათესავია, ნაცვლულია, მეჯვარეა და ასე შემდეგ, დამეთანხმებით რომ ინტერესთა კონფლიქტაც არ იცვლება. არა ამ შემთხვევაში კანონმდებლობა ასეთ ინტერესთა კონფლიქტს არ იცნობს. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, კანონმდებლობა მეტიც თუ კი რომელიმე საუბნო საარჩევნო კომისიის წევრის ან საოლქოს ან ცენტრალური საარჩევნო კომისიის წევრის აპარატის თანამშრომლის ოჯახის წევრი არის კანდიდატი, ჩვენი ეთიკის კოდექსი გვავალებს, რომ ასეთ შემთხვევაში დაიწეროს ოფიციალური განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ ეს საზოგადოებისთვის იყოს ცნობილი და ასეთ მოხელეებს, ასეთ ადამიანებს საუბნო ცენტრალურ თუ სხვა დონეზე ნებისმიერ კომისიაში დავაკვირდეთ და ვნახოთ, როგორ საქმიანობენ ისინი. რას ამბობენ მათზე კი არა, როგორ საქმიანობენ. კი, მკვეთრად არ მიპასუხეთ და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რამდენიმე ათეული ისეთი ადამიანი მოხვდა საუბნო კომისიაში, რომელიც ამ ორგანიზაციის მითითებით იყო დისციპლინურ სახთელ დადებული. რაც შეეხება კი ბატონო, ადასტურებ თუ არა და ეს პრობლემად მიგაჩნიათ თუ არა. რაც შეეხება დისციპლინურ სახთელებს, პირველი, ის საუბნო საარჩევნო კომისიის წევრები, რომლებსაც საარჩევნო კანონმდებლობის დარღვევა დაუნდკიცდათ სასამართლოს ან საარჩევნო ადმინისტრაციის მიერ, ისინი კანონმდებლობით აკრძალულია, რომ მოხვდნენ საუბნო საარჩევნო კომისიაში, ასე რომ ასეთი არ არის.
რაც შეეხება დისციპლინურ სახდელებს, დისციპლინური სახდელი კონკრეტულ მოხელეს ედება იმისთვის, რომ მან რაღაც შეცდომა დაუშვა. ან არაჯეროვნად შეასრულა, ან მიკერძოებულ შემთხვევაში ჩვენ მაშინ ეს არის საარჩევნო კანონმდებლობის დარღვევა და ასეთ შემთხვევაში სხვა რეაგირება გვაქვს ხოლმე. რაც შეეხება შეცდომას, ასეთ შემთხვევაში დისციპლინური სახდელი, მათ შორის ამ ანგარიშის ავტორებმა, რა თქმა უნდა, ჩვენთან ერთად ეს კარგად იციან, რომ ეს არ არის მუდმივ მოქმედი და ეს დამღა არ არის იმისთვის, რომ ადამიანს სამუდამოდ აეგრძალოს საარჩევნო ადმინისტრაციის საქმიანობა. ეს არის ერთწლიანი, რომელიც გარწყდება ჩვეულებრივად და ზოგადად ხანდახან ადამიანს შეცდომა რომ მოუვა და ამაზე რომ უთითებს, შეიძლება კიდევ უფრო კარგად გაითვალისწინოს. ასე რომ ეს კომპლექსური საკითხია. ასეთი ბევრი შემთხვევაც არ ყოფილა, ისიც უნდა ვთქვა, მაგრამ ის რამდენიმე ათეული, რასაც თქვენ ამბობთ ამ კვლევის შედეგად, რაც შეიძლება იყოს, ამ შემთხვევაში ცალსახარო კანონმდებლობით მათ არჩევას პრობლემა არ ქონია, ეს ერთი და ის არ არის უკანონო. რაზეც რა თქმა უნდა ჩემი კოლეგები მეთანხმებიან არასამთავრობო სექტორიდან. მეორე, ასეთი შემთხვევა იყო ცოტა და მესამე, ასეთ ადამიანებს აქვთ შანსი, რომ დაამტკიცონ, რომ ეს იყო შეცდომა და შესაბამისად მათ შეუძლიათ საარჩევნო ადმინისტრირება გასწიონ ისე, როგორც ამას დღევანდელი კანონმდებლობა მოითხოვს. კი ბატონო, ერთ-ერთი ყველაზე ისეთი ცესკო ამ თბილისთან დაკავშირებით ყველაზე ხმაურიანად სადაც გამოჩნდა იყო ალექსანდრე ელისაშვილის თქვა გავრცელებული ინფორმაცია, რომ მას ძალიან მჭიდრო ვადაში, 7 დღის ვადაში სთხოვდნენ 10,000-მდე ხელმოწერის შეგროვებას. ეს სხვადასხვა კვლევებშიც მოხდა, თუმცა თქვა კანონდარღვევად არ იყო იქაც. უფრო საკანონმდებლო ხარვესთან ან დისკრიმინაციასთან აკავშირებდნენ ამ ფაქტს და როგორ უყურებთ ცესკო? სწორია ის, რომ საინიციატივო ჯგუფის კანდიდატს ასეთ შემჭიდროებულ ვადებში ეძლევა ამ ხელა მოცულობის სიის შეგროვება, მხარდამჭერების სიის შეგროვება თუ არ არის პრობლემა არც კანონით და არც პრაქტიკით. მოდი შევთანხმდეთ ერთ რამეზე, რომ ცენტრალურ საარჩევნო კომისიას არ დაუწესებია არავისთვის რაიმე ვადა ან რაოდენობა ეს არის, მაგრამ თუ არ მუშაობს ვადა, ცესკო შეუძლია ინიცირება მინიმუმ ვადა მუშაობდა, ცენტრალურ საარჩევნო კომისიას შეუძლია დადგენილების მიღება მხოლოდ იმ საკითხებზე, რომელიც ისე ვთქვათ პირდაპირ არ არის განსაზღვრული კანონმდებლობით, ან რომელიმე მუხლი ეწინააღმდეგება მეორე მუხლს და ასე ვთქვათ შეუძლებელია მისი აღსრულება. ვიცი ეს ყველაფერი. ამიტომაც მოდი ამაზე შევთანხმდეთ, რომ საარჩევნო ადმინისტრაციის მიმართ პრეტენზია ამ შემთხვევაში მეჩვენება, რომ უფრო პოლიტიკური დღის წესრიგით იყო ნაკანახევი. რაც შეეხება იმას გონივრული არის თუ არა, ამ შემთხვევაში მე როგორც საარჩევნო ადმინისტრაციის მოხელე, ერთ-ერთი ხელმძღვანელი გეტყვით იმას, რომ საარჩევნო ადმინისტრაცია ვალდებული აღასრულოს ის, რაც კანონმდებლობაში წერია. შესაბამისად, არჩევნებამდე პერიოდში საარჩევნო ადმინისტრაცია ვერ არის მეტიც საარჩევნო ადმინისტრაციას საკანონმდებლო ინიციატივის უფლებაც კი არ აქვს, თუმცა ერთ რამეში ნამდვილად შემიძლია დაგეთანხმოთ, რომ საარჩევნო კანონმდებლობა ზოგადად უნდა ითვალისწინებდეს თანაბრობას და შესაბამისად თუ არსებობს ასეთი ხარვეზი და რა თქმა უნდა შესაძლებელია ამაზე საუბარი, აუცილებლად იქნება საშუალება ჩემი აზრით, მათ შორის კანდიდატებს, პოლიტიკურ პარტიებს ყოველთვის აქვთ საშუალება იმისთვის, რომ ასეთი ტიპის ხარვეზები კანონმდებლობაში მინიმუმ წინადადება დააყენონ, რომ აღმოიფხრას იქ, სადაც ის უნდა აღმოიფხრას. საარჩევნო ადმინისტრაციაში კიდევ ერთხელ თქვენგან უბრალოდ მოლოდინი გვაქვს ალბათ საზოგადოებას, რომ თქვათ ეს ვადა არ არის ლადგონივრული ან შიდა საუბრებში მაინც სადღაც დაფიქსირდეს, რომ ეს არის პრობლემა და იმიტომ რომ არასამთავრობოები წერენ, რომ ეს არის დისკრიმინაციული, თქვათ პარტია, რომელიც არის დიდი ინსტიტუცია, იგივე პირობებშია ჩაბმებულიო, როგორც მესმის ყველა არგუმენტი, თუმცა ჩემს კოლეგებს არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის პირადადაც მithქვამს და შემიძლია თქვენი საშუალებითაც უთხრა, რომ თუ ეს პრობლემა მათ შეუძლიათ საკანონმდებლო წინადადება დააყენონ ნებისმიერ დროს, ნებისმიერი ახალი, ასე ვთქვათ, ცვლილებების კონტექსტში და დარწმუნებული ვარ შესაბამისი დასაბუთების პირობებში ეს ყველაფერი გაზიარებული იქნება. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ამ შემთხვევაში საარჩევნო ადმინისტრაციის მიმართ პრეტენზია მე მგონია იყო უფრო პოლიტიკური დღის წესრიგით ნაკარნახევი, თუმცა ის თუ კანონმდებლობაში ხარვეზია, შეგვიძლია რა თქმა უნდა ჩვენთან ერთად მსჯელობით დავაყენოთ ერთად საკანონმდებლო წინადადება და დარწმუნებული ვარ, რომ ის გამოსწორდა. კი, ყველა არჩევნებზე ბოლო 15 წელია თუ პრორად სოციალური ქსელი ძალიან ფართოდ გავრცელებული გახდა, ისმის ხოლმე პრეტენზიები რა ვერ დათვალა ცესკომ, რით ვერ დათვალა ცესკომ, ბოლო კითხვა იქნება ეს ჩვენს მაყურებელს, მსმენელს რომ უთხრათ, დაახლოებით როდის რა შედეგებს უნდა ელოდნონ ამ არჩევნებზე დათვლას გულისხმობ. ძალიან კარგი კითხვა არის თავისთავად, იმიტომ რომ რა ვერ დათვალა და რო ვერ დათვალა და ასე შემდეგ ეს მხოლოდ და მხოლოდ გონია რომ
მეტი უნდა ვიმუშაოთ ინფორმირებისთვის იმასთან დაკავშირებით რა ხდება საუბნო საარჩევნო კომისიაში, როცა იხურება უბნები. მე გეტყვით მარტივ სტატისტიკას. 2014 წელს ჩვენ წინასწარი პირველადი შედეგები გამოვაქვეყნეთ სადღაც ღამის 3 საათისთვის. ღამის 2-დან 3 საათის, აი დაახლოებით ამ შუალედში. რაც შეეხება და რატომ? მინდა ეს კარგად აუხსნა თქვენს მაყურებელს, იმიტომ რომ არის 3 სახეობის ბიულეტენი. 3 სახეობის ბიულეტენი ნიშნავს იმას, რომ უნდა დაითვალოს 3 სახეობის არჩევნები. რომ დაითვლება 3 სახეობის არჩევნები, ეს ყველაფერი უნდა შეივსოს 3 შემაჯამებელი ოქმი. გარდა ამისა, ყველა ეს მასალა უნდა შეიფუთოს კანონის შესაბამისად და ეს კანონი ნაბიჯებად არის გაწერილი, ასე რომ არ შეიძლება ციფრები მივიღოთ და საარჩევნო ადმინისტრაცია ტელეფონით გამოგზავნილი ციფრებით ვერ გამოაცხადებს წინასწარ შედეგებს. ჩვენ უნდა მივიღოთ ოფიციალური დოკუმენტაცია. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ გვაქვს შიდა ელექტრონული პროგრამა, ოლქებიდან დაუყოვნებლივ აიტვირთება ჩვენს ვებგვერდზე, ასე ვთქვათ, შემაჯამებული ოქმები, ამას ჭირდება გარკვეული დრო, გვინდა ეს თუ არ გვინდა. როგორი იქნება ეს დრო დაახლოებით? მე ვარაუდობ, რომ დაახლოებით იქნება ისე, როგორც იყო 2014 წელს, სადღაც ღამის 2-დან 3 საათისთვის ჩვენ გამოვაცხადებთ წინასწარ შედეგებს, პირველ წინასწარ შედეგებს, ოღონდ მანამდე მინდა გითხრათ ისიც, რომ ყველა თქვენს დაინტერესებულ მაყურებელს საშუალება ექნება 360 გრადუსიანი კამერით დააკვირდეს ცენტრალური საარჩევნო კომისიის დათვლის ცენტრს, როგორ მუშაობს ის, რას აკეთებენ ოპერატორები, რა პროცესია, როგორ მიმდინარეობს და 360 გრადუსიანი კამერა იცით თქვენ ეს ტექნოლოგია, რომელიც ყველა კუთხე-კუნჭულში შეგახედებთ ჩვენი დათვლის ცენტრის და ამის ონლაინ ტრანსლირება იქნება სოციალური ქსელების მეშვეობით და იქნება ასევე ჩვენი, ესე ვთქვათ, ოფიციალურ ვებგვერდზე და ყველაფერი ამის შემდეგ, ასე ვთქვათ, იმ პროცესს, როდესაც გაივლის, სადღაც სავარაუდოდ იმ, ასე ვთქვათ, საათებში, რომლებიც მე ვთქვი, გამოვაცხადებთ წინასწარ შედეგებს. ოღონდ მანამდე დათვლის ცენტრის თვალყურის გარდა თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ჩვენი სპეციალური ვებგვერდი results.gov.gr, სადაც იქნება ატვირთული ყველა შემოსული ოქმის შემოსვლისთანავე. კი ბატონო, დიდი მადლობა. მადლობა თქვენ.